შეხვედრა მქონდა ჩვენს დაჭერ მეომრებთან, სხვადასხვა საბრძოლო მოქმედებების მონაწილეები იყვნენ. როგორც აგვისტოს ომის, ასევე სამშვიდობო ოპერაციების დროს დაჭრილი ჩვენი მეომრები. მე პირველი ვეთქვი და ვთქვი, რომ ჩემი ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი სწორედ ეს ადამიანები არიან. მათი სოციალური პრობლემების მოგვარება, საკითხები ბევრი აქვთ, მათ შორის მნიშვნელოვანი ნაწილი საკანონმდებლო რეგულირებას საჭიროებს და ერთგვარი საკანონმდებლო ქაოსით არის გამოწვეული, რაც 2008 წლის შემდეგ არსებობდა ქვეყანაში. და ჩვენ პირობა მივეცით, რომ ერთი თვის განმავლობაში უკვე ყველა კანონპროექტი მზად გვექნება. კონკრეტული ინიციატივას პირველ რიგში მათთან გავივლით, როგორ შეიძლება რომ ეს საკითხები დავარეგულირო და შემდეგ უკვე დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოს პარლამენტი მხარს დაუჭერს ამ ინიციატივას. ასევე ბუნებრივია, ფინანსთა სამინისტროს მხარდაჭერას დაგჭირდება ძალიან კონკრეტული თემების მოგვარებაში, რომელიც ამ ადამიანებს აწუხებთ. გადაუჭრელი არაფერი არ არის, ეს ადამიანები უზარმაზარ პატივის თემას იმსახურებენ, უზარმაზარი დამსახურება აქვთ ჩვენი ქვეყნის წინაშე და ამიტომ ჩვენი პირდაპირი ვალდებულება არის, რომ მათ ეს საკითხები მოუგვაროთ. კი, მე დაგეგმილი მაქვს, რომ ამაზე პრეს კონფერენციაზე უნდა მელაპარაკო. დაგეგმილი გვაქვს, კი ბატონო, დაგეგმილი გვაქვს ახალი დეპარტამენტის შექმნა, რომელიც სწორედ მხოლოდ და მხოლოდ ამ საკითხებზე იქნება ორიენტირებული. ამ წუთის მდგომარეობით თავდაცვის სამინისტროში ერთი ადამიანი მუშაობდა, ერთადერთი ადამიანი მუშაობდა მხოლოდ ამ თემებზე, ამ პრობლემატიკაზე, ამ საკითხებზე. მე ორი მრჩეველი მყავს ამ წუთას, ბუნებრივია პატაპატიაშვილი დავტოვეთ, ვინც მუშაობდა ამ საკითხებზე, ძალიან კვალიფიციური ადამიანია. ასევე კიდევ ერთი მრჩეველი მყავს, ვინც სწორედ ამ თემებზე მუშაობს, რაც პრიორიტეტს ადასტურებს. მინისტრის მოადგილე იქნება, რომელიც პირდაპირ ვალდებულება იქნება ამ საკითხების კურირება, მაგრამ საკითხის მნიშვნელობიდან გამომდინარე ფიქრობ, რომ აუცილებელი არსებობდა სპეციალური უწყება სამინისტროში, რომელიც სადაც მივლენ ეს ხალხი ეცოდინებათ, ვის უნდა ელაპარაკონ, ვინ რაზე იქნება პასუხისმგებელი და ეს დაბნეულობა და გაურკვევლობა აღარ იქნება. კაპიტანი, რა შეიძლება რიგის სამიტის რამოლოდინები გაქვთ? გუშინ საქართველოს სამი მთავარი მოთხოვნა წარადგინა, როგორ ფიქრობთ, გაითვალისწინებათ სხვა ევროპელი ლიდერები? იცით რა არის, დღეს დილიდან მართავს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, იცით თქვენ, შეხვედრებს პრეზიდენტ ოლანთან იყო შეხვედრა დილით, გუშინ რამდენიმე პრემიერთან და პრეზიდენტთან, ასევე ქალბატონ მერკელს ხვდება საქართველოს პრემიერი. მე ვფიქრობ, რომ საბოლოო პასუხები ჩვენ ამ შეხვედრების დასრულების შემდეგ გვექნება. მოლოდინი არის არ შეცვლილი არც ერთი წამით, არის ძალიან ოპტიმისტური, რომ 2015 წელი საქართველოსთვის იქნება ევროპასთან უვიზო მიმოსვლის წელი. ეს იქნება 21-22 მაისს რიგაში, თუ ეს იქნება პირობითად 27-28 ოქტომბერს სხვა რომელიმე ქალაქში, არ ამგონია რომ ეს იყოს პრინციპულად მნიშვნელოვანი. პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ დეკლარაციაში ისახოს ვადა, კონკრეტული ვადა, რაც არის ჩვენი მხარის მოთხოვნა, იმისაც, რომ მოლოდინი არ იყოს რაღაც უსასრულო და დაუმთავრებელი. რაც შეეხება დანარჩენ ორ საკითხს, ჩემ და სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ ყირიმი რომ ანექსირებულია, თურმე ამაზეც აქვთ ქვეყნების ნაწილს პრობლემა. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს არ იქნება გაზიარებული ევროკავშირის მხრიდან და დეკლარაცია იქნება ადეკვატური იმ პრობლემების, რომელიც აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს აქვთ. კიდევ ერთხელ ამბობ, აფხაზეთზე და სამხრეთ ოსეთზე საუბარიც არ არის, თუკი ვინმეს ყირიმის ანექსიასთან აქვს დღეს პრობლემა და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს პრობლემა არ შეიქმნა. საქართველოს ყველა მოთხოვნა შესრულებული აქვს, ეს არ არის სიმართლე. საქართველოს ყველა მოთხოვნა შესრულებული აქვს, თქვენ ეს შეგიძლიათ ნახოთ იმ ტექნიკურ ანგარიშში, რომელიც გამოქვეყნდა. მოთხოვნები არის ვადიანი და თუ ჩვენ ვლაპარაკობთ იმას, რომ რატო ვერ მოახერხა საქართველომ დეკემბერში რომ უნდა შეასრულოს იმ მოთხოვნის მაისში შესრულება, იმიტომ რომ ის მოთხოვნა არის ვადიანი. მე უფრო მეტს გეტყვით, ეს იმათთვის, ვისაც ობიექტურად უნდა რა თქმა უნდა ვითარების დანახვა, საქართველომ გაიარა 6 თვეში ის გზა სრულად, ხაზგასმით ვამბობ, სრულად, რისთვისაც მოლდოვას დაჭირდა 2 წელი. რასაც 2 წლის განმავლობაში აკეთებდა მოლდოვა სანამ ივიდოდა უვიზო მიმოსვლამდე, ჩვენ ყველა ეს მოთხოვნა, ყველა საკანონმდებლო რეგულირება, ყველა ნორმატიული ქმედება 6 თვის განმავლობაში დავასრულეთ. პრობლემა სხვა რამეშია, ზუსტად იმიტომ რომ 6 თვეში დავასრულეთ, ბუნებრივად დადგა კითხვა, რომ გუშინ წინ მიღებული კანონი რეალობაში როგორ განხორციელდება, ანუ მისი იმპლემენტაცია სინამდვილეში სწორად მოესწრება თუ არ მოესწრება, ამას ამოწმებს ევროკავშირი. ამიტომ ჩვენ ვიჩქარეთ და ყველა მოთხოვნა დავაკმაყოფილეთ, ევროკავშირმა
გვითხრა რომ გავიგეთ რომ 2 წლიან ეგზეს 6 თვეში გავლა გინდათ, მაგრამ ერთი ორითო გვაჩვენეთ ახლა რომ რეალურად ეს კანონები მუშაობსა და ეს მგონი ძალიან ლეგიტიმური მოთხოვნა არის. ჩვენ ვჩქარობთ ნამდვილად გვეჩქარება, ნამდვილად გვინდა რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს რეალიზება ამ ამოცანების რომელიც ჩვენ ევროკავშირთან ურთიერთობის ამ ეტაპზე გვაქვს დასახული და მე დიდი იმედი მაქვს რომ ის ვადა რაც იქნება დეკლარაციით განსაზღვრული საკმარისი აღმოჩნდება იმის რომ ყველა დარწმუნდეს რომ ის სიკეთეები რაც ჩვენ კანონებში უკვე ჩავწერეთ რეალურ ცხოვრებაშიც ადეკვატურად აისახება. დიდი მადლობა.